204 არ უნდა ყოფილიყო. უნდა ყოფილიყო, გამოაცხადა, მაგრამ ჰა. ვაფშე-то თან ისა აშოტი არ არის თურქი ნამდვილად. და არც 304 ეკიპაჟი არ არის. და არც უყურებს ისევე. რა ჩუმად მიდის? ვაფშე ხმა არა აქვს მანქანას. მაყუჩი აქვს კარგი. გრუჩიტელი? აი აქ იყო. ოპ. რა ჩუმად ელექტრომობილია? აბა ძოხოსილეთი ეხა არ გაიმეორო. არ გაბედო ძოხოსილეთი არ გაიმეორო. არა, არა. იანილა მანაც ძალიან ნახე რა მდობრად გადადის. არა, მერე პრობლემა არ არის. არა, იქ ორმო არის, პროსტო იქ იმ ორმოში არ უნდა ჩაფრინდე ეხლა. სად არის? გაიჭედა მე მგონი. არ ჩანს, ხედავთ მანქანა? გაიჭედა. პავაროტში შევარდა მე მგონი აი. აა, აგერ არის, აგერ არის. იმას ვერ აგებდი. შანსი არა. არა, იქითა პავაროტებს გააჩნია, იქით როგორ ივლის ეხლა. არტაშა არტაშა იქითაც შევარდა და მერე აი იქაც რამდენჯერმე შევარდა ცხვირით. ბერკეტას მოსახვევში. ხო, ბერკეტას მოსახვევში. ბერკეტას მოსახვევში შევარდა. სტალკერას გუბე გვაქვს. ხო, სტალკერას გუბე, ბერკეტას მოსახვევი. ეს ეს სწრაფად მოეხა, აქ მისებს. აჰა, იქაც არ შევიდა. კარგად რა, ნორმალურად. აი მან შევარდა არტუშა, აპ, დრიფტით შემოვიდა, არა, არტუშა სულ ტრაკს იქნებოდა. არა, მე მგონი მაინც არა. ვერა? 8.25 იყო, არა, შანსი არა. გამორიცხულია. 2.33 იქნება. ითო? მე მგონი. არა. ნახოთ, აბა, ნახოთ. უიმე დაბლა, დაბლა. всё, 26. აპ, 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 მიდი, ჰა. всё, 30-ს გადააცივა. გაიჭედა. არა, გამოვიდა. მა გაიგე დარტყმი? ხო, იქ ის არის, კედელია ამოჩენებული. აი რო არ დაერტყა იქნებოდა 2.33, რამდენია ახლა? 30. 2.38.